ქართული ეროვნების მაჟორიტარობის კანდიდატი საჩხერის რაიონში მანანა გობახიძე სოფელ კორბოულის მოსახლეობას შეხვდა. მან კორბოულელებს კოალიციის გეგმები გააცნო თავის მხრივ სოფლის მოსახლეობამ სოციალური დახმარების უსამართლოდ განაწილებაზე გაამახვილა ყურადღება და ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობაზეც ისაუბრა. მანანა გობახიძე მათ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ჩვენ ამ რაიონში ახლოს არის ჩემთვის ნაცნობი ის პრობლემები სახით. ძალიან დიდ ქვემოქმედებას ეწევა. ხალხი თითებზე ითვლის არჩევნებად და დარჩენილ დღეებს. ვინაიდან 1 ოქტომბრის არჩევნებს თავიანთ მომავალს უკავშირებით. ესენი როგორც ახალგაზრდები, ისე მოხუცები, პენსიონერები, თითეული ქართველი, თითეული საჩხერები. რაღაც განსაკუთრებული მოლოდინი ოფიციან, ეს არის ყოფნა არ ყოფნის დრო. ეს არჩევნები არ გავს არცეთ არჩევნებს. ეს თვითონ გვიდასტურებენ თავიანთ საუბრით. მინდა მადლობა უთხრა ამ ადამიანებს, იმიტომ რომ აი ისინი ამ სამუშაო დროს ფაქტურად მოწდნენ ყველაფერს და მოვიდნენ და ძალიან დიდ ინტერესს გამოხატავენ. მათი მაჟორიტარის მიმართ ჩემს მიმართ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების გამარჯვების ჯერად ძალიან დიდი იმედები აქვს და ესეთი იმედიანები მიდიან სახში.